მოგესალმებით. ევროკავშირთან ასოცირება ჩვენთვის ნიშნავს ევროპული არჩევანის პერსპექტივას. ევროპული არჩევანი განსაზღვრა ქართველების მრავალსაუკუნოვანმა ბრძოლამ. წინაპარმა მოიპოვა ევროპა, მათი დამსახურებაა ევროპული საქართველო. ევროპული საქართველო ევროპაში საქართველოს ნიშნავს. ჩვენმა თაობებმა, ახლანდელმა პოლიტიკურმა სპექტრმა უნდა იღვაწოს ევროპის უმაღლეს ლიგაში, ევროკავშირში შესასვლელად. საქართველოს სვლა ევროკავშირისგან სახელისუფლებო ინსტიტუტების ევროპეიზაციას ნიშნავს. ეს აუცილებელი პირობაა თანამედროვე ევროპელობისთვის. საქართველოს სამომრჩევნო ახლახან დაუდასტურა კოალიცია ქართულ ოცნებას სახელისუფლებო მანდატის საქართველოში. დედაქალაქსა და მუნიციპალიტეტების 30%-ში ამას მეორე ტური დასჭირდა. 50%-იანი ბარიერით მეორე ტური. ესა მნიშვნელოვანი ნაბიჯი, გაბედული ნაბიჯი როგორც ხელისუფლების, ისე ამომრჩევლების მხრიდან. ამომრჩევლმა ოპოზიციური მანდატით აღჭურვა ნაციონალური მოძრაობა, ასევე ბურჟუაზიის დემოკრატიული მოძრაობა და პატრიოტთა ალიანსი. ზოგ მუნიციპალიტეტში ოპოზიციური მანდატის თანამფლობელები რამდენიმე სხვა პარტიის წარმომადგენლებიცა არიან. პატივი ვცეთ ამომრჩეველს იმის მიუხედავად, ვის მოგწონს და ვის არა, რომ ასეთია პოლიტიკურ ძალთა ბალანსი. ევროპელობის სწავლა ამომრჩევლის ნების უპირობოდ მიღებას ნიშნავს, ამის სწავლასაც ნიშნავს. მმართველი ძალა ფორმით კოალიციურია. ადგილობრივი არჩევნების პროცესი და შედეგები ადასტურებს, რომ კოალიციური უნდა გახდეს ადგილობრივი თვითმმართველობაც. ეს გამოწვევაა კოალიციისთვის. პარლამენტის, აღმასრულებელი ხელისუფლების და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში კოალიციური შეთანხმებების დრო დადგა. ესეცაა ევროპული გამოწვევა. მოდერნიზაცია დემოკრატიის გარეშე არ გამოუვიდა წინა ხელისუფლებას, არც დღევანდელს გამოუვა. ეს მკაფიოდ გასაზრებელია. დემოკრატიული მოდერნიზაცია ევროპული არჩევანი. ქვეყანა უნდა მართოს სათანადო ინსტიტუტებმა საკუთარი უფლებამოსილების ფარგლებში. ხაზს უსვამ კანონით მისთვის განსაზღვრული უფლებამოსილების ფარგლებში. ჩვენი ხელისუფლება აბარებს გამოცდას. არჩეული თვითმმართველობა სრულად გათავისუფლდება ძველი ინერციისგან, ანუ გუბერნატორების, ძალოვანი სტრუქტურების ეგრეთ წოდებული რეკომენდაციებიდან, თუ აქ პარლამენტშიც მოგვიწევს თვითმმართველობის დასაცავად პოლიტიკური აქტიურობა. საშემოსავლო გადასახადი უნდა გაიყოს ცენტრსა და მუნიციპალიტეტებს შორის. ეს ჩანაწერი თვითმმართველობის კოდექსში დემოკრატიული ძალების მონაპოვარია. შემოდგომაზე იგი რეალობად უნდა ვაქციოთ. მეტი ფინანსები თვითმმართველობებს, მეტი დამოუკიდებლობა მისაღებ გადაწყვეტილებებში. დამთავრდებში ერი ფსევდო თვითმმართველობების ეპოქა საქართველოში. საკანონმდებლო რეფორმა უმნიშვნელოვანესი გამოწვევა. საკონსტიტუციო პროცესის იმედად ვართ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ევროპული სტანდარტით მოწყობის გარეშე არ გამოვა ევროპაში ინტეგრირება. რესპუბლიკელებს ეს და ბევრი სხვა საკითხი გაცნობიერებული გვაქვს და მზად ვართ კონსულტაციებისთვის. 1991 წლის შემოდგომაზე სტრასბურგში მაშინ მწვანეთა ლიდერი ზურაბ ჟვანია და მე, რესპუბლიკელი დეპუტატი საქართველოს უზენაეს საბჭოში, ევროპულ არჩევანზე ვესაუბრებოდით არაღიარებული საქართველოსთვის ამ არჩევნის პერსპექტივების გაჩენისთვის ყველა ფრაქციის წარმომადგენლებს ევროპარლამენტში. 2000 წლის 27 იანვარს სტრასბურგში მიღებული იქნა გადაწყვეტილება და რეკომენდაცია, რომ საქართველო მიეღოთ ევროსაბჭოში. 2000 წლის 27 აპრილს საქართველო ევროსაბჭო მიიღო თავის რიგებში. და აქ ამ დარბაზში, საქართველოს პარლამენტში, მე გავიხსენებ ჩემი პოლიტიკური თაობის, რესპუბლიკური პარტიის მთავარ ოპონენტის ზურაბ ჟვანიას სიტყვებს. მე ვარ ევროპელი, მე ვარ ქართველი, მაშა სადა მე ვარ ევროპელი, ეს დღე მისი დღეც არის. დიდი მადლობა.